მოგესალმობით, პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ახალ ამბებს 12 საათზე თამთა სანიკიძე გაგაცნობთ. ბაგრატის ტაძარს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთან ნუსხიდან ამოიღებენ. წინასწარ დასკვნას იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტი აქვეყნებს. წინასწარი დასკვნით ბაგრატის ტაძარი იმდენად შეიცვალა, რომ ის აღარ აკმაყოფილებს არც ერთ კრიტერიუმს, რომლის გამოც მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. განცხადებაში ნათქვამია, რომ თავდაპირველი ქვის წყობა სამუშაოების დაწყებამდე საერთოდ არ შენარჩუნდა, იმის მიუხედავად, რომ 400-მდე ქვის ზუსტი მდებარეობა განსაზღვრული იყო. გადაწყვეტილებაში ასევე მითითებულია, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად ბაგრატის ტაძარი და გელათის მონასტერი მსოფლიო მემკვიდრეობის იმ ძეგლების სიაში დარჩება, რომელსაც განადგურების საფრთხე ემუქრება. შეგახსენებთ, რომ ჯერ კიდევ ერთი თვის წინ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის პროექტის ავტორი ამტკიცებდა, რომ დასრულებული ტაძარი პირვანდელ სახეს შეინარჩუნებდა. ამავეს ამტკიცებდნენ ძეგლთა დაცვის ეროვნულ სააგენტოში, თუმცა ბაგრატის ტაძრის სანახავად ჩასული იუნესკოს ექსპერტების ვიზიტს მკაცრად ასაიდუმლოებდნენ. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა მაშინ მაინც მოახერხა იტალიელი არქიტექტორის ჩაწერა, რომელმაც განმარტა, რომ ბაგრატის საკითხი სერიოზულ შესწავლას მოითხოვდა. ხელისუფლება მაშინ ირწმუნებოდა, რომ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქცია იუნესკოსთან შეთანხმებით კეთდებოდა. ეს ძეგლი ჯერ ისევ უნდა დარჩა საფრთხის ქვეშ მყოფი ძეგლების ნუსხაში, იმის მიუხედავად, რომ მშენებლობის დასრულებას ფიქრობენ. ბაგრატის საკითხი კვლავ საფუძვლიან შესწავლას მოითხოვს. იღებს თავდაპირველ სახეს და ამას საზოგადოება ნახავს სექტემბერში. საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით მიმდინარეობს, ალბათ ისიც, პროექტის დამუშავება, რომელიც სრულ შესაბამისობაში იქნება მსოფლიო მემკვიდრეობის ცენტრის მოთხოვნებთან. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი ისევ დაკარგულია. მამუკა ჯიბლაძეს ახლობლები 11 ივნისის შემდეგ ეძებენ ის სახლიდან, ორშაბათს მაია მიმინოშვილთან შესახვედრად გავიდა. თქვა, რომ დღის 5 საათისთვის დაბრუნდებოდა, თუმცა მას შემდეგ კვალი იკარგება. აღმოჩნდა, რომ ჯიბლაძემ ტელეფონი შინ დატოვა. მიმინოშვილი კი ამბობს, რომ ყოფილი თანამშრომელი დანიშნულ დროს მასთან შესახვედრად არ მისულა. მამუკა ჯიბლაძე გამოცდების ეროვნულ ცენტრში წლების განმავლობაში მუშაობდა. სწორედ მას ეკუთვნის კომპიუტერულ სისტემაზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდები, კატის პროგრამის დანერგვა. ჯიბლაძემ თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც მიმინოშვილი დაკავებული პოსტიდან გაათავისუფლეს. ფაქტს დღეს უკვე გამოეხმაურა შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი, რომელიც ამბობს, რომ ამ შემთხვევის შესახებ ახალი დეტალები ჯერ ცნობილი არ არის. ფიფა აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ფეხბურთის ფედერაციის სურვილს არ დააკმაყოფილებს. შესაბამის ინფორმაციას ფეხბურთის ფედერაცია დღეს ავრცელებს, რომელმაც ფიფას გენერალური მდივნის ჟერომ ვალკეს ოფიციალური წერილი ცოტა ხნის წინ მიიღო. ამ განცხადებაში ნათქვამი არის, რომ საერთაშორისო საფეხბურთო მატჩების შესახებ აფხაზეთი არაკანონიერ სურვილს გამოთქვამს. ფიფამ კაფიო დააფიქსირა ქართული მხარის პოზიცია. ანუ ქართული მხარე მთლიანად გამორიცხავს საქართველოს რეგიონის აფხაზეთის ფიფას იურისდიქციაში შესვლას და ამ რეგიონის ნაკრების მიერ ფიფას ეგიდით რაიმე საერთაშორისო მატჩში მონაწილეობას. წერილში ასევე აღნიშნულია, რომ კოსოვოს შემთხვევა, რომლითაც აფხაზური მხარე ხშირად აპელირებს, რადიკალურად სხვა სახის გარემოებაა, რომელიც აფხაზეთის საქმის ანალოგს არ წარმოადგენს. სააგენტო ინფო 9 სარჩელს ამზადებს. მიზეზი გუშინ მომხდარი ფაქტია, როდესაც სააგენტოს ოპერატორი გამგეობის ეზოში გამცემეს ჟურნალისტები იხსენებენ, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში გამგებლის ჩასაწერად მივიდნენ, თუმცა მას შემდეგ, რაც რესპონდენტისთვის ცნობილი გახდა, რომ ჟურნალისტები საინფორმაციო სააგენტო ინფო 9-დან იყვნენ, მან ინტერვიუზე საერთოდ უარი თქვა. მოგვიანებით კი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ჟურნალისტების ტერიტორიიდან გაყვანა მოსთხოვა. რაზე იღებ? მოგელაპარაკება არ გადაიღო. ჰა? ტერიტორია დატოვა. გამორთე. მე რა ვიმახარო? გადმო პოზიციური იყო ცემის. ნია ზრა ხდება. გადმო და გამოაგო. ეხლა იმადასა დაგაფშული შენა თავს. არ მინდა რომ გამოვიდე კაცი და ჩაგაბი ეხლა. დავაი დაებდი ეხლა მაგას. ნუ იღებ, არ შეიძლება რა, ტექნიკას ნუ იღებ. მას შემდეგ რაც გაირკვა, რომ ჩვენ ვიყავით ინფოცხრის გადამღები ჯგუფი, გამგებელმა დაურეკა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს სოფელში მცხოვრებლებს. ისინი მოვიდნენ და მოგთხოვეს ტერიტორიის დატოვება. და ცემეს ოპერატორი, დაგვიმტვრიეს კამერა. მოვიდნენ უცხოპირები, რომელიც იყვნენ სამოქალაქო ფორუმებში ჩაცმულები და მომაყენეს სიტყვიერი ფიზიკური შეუყვეყნება. უნდა ყველაფერს უყურებდა იქვე მყოფი პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც აი საერთოდ არანაირი რეაქციებას არ ახდენდნენ ამაზე.
Incidenti moxta dedoplis qaroshits natsemia partia tavisupali sakartvelos dedoplis qaros rayonuli organizatsiis aktivisti Artyom Osepians fizikuri sheuraqopa misave tanasoplelebma miaganes. Shemtkhova sopal sabatloshi dafiksirda. Dazaralebuls tavis areshe blagvis agnit ramdenime dzime daziyeneba aqs miqenebuli. Ojakhis tsavrabe momxtars Osepianis politikur aktivrobas ukavshireben. Կախետիս կիդավերդ ռայոնշի ուբեդուրի շեմտխով ամողթը ադգլոբրիվի էներգո դիստրիբությի ստանամ շամլ սոցիցլի շակրո ճաճված ես դեն մադարդղա, իս գուրջանի սարայոնուլ սավադմ ոպոշի միղան ամդգարդայիցուալմ, ճաճված Սիգարաց է ուտա դայիսույն այմ անդա, իմ անդկան առախույդ է մաղլավով, այս մայնց ավիտա մաղլա, հեգավակ է թե ուտա, մաղլար ավիտա այդ տրաղատ ոտտատ, իսա խուտմեծ ամշի դաղախլովիտ այդ ատ ամշի է, դերմա դաղատ Սարդաշորիսո գամջորոլովա պրոկուրատուրաս մողուծ ոդեպս ծխրիսադա գույնիս դարիգեպիս պակտետ դային տարեստես, ես արիս սիսխլի սամարդլիս դանաշավոլի դա ամամպճավոլիս մոսկետված արիասագանգեբով մի մարդվաշի։ Ասարգելոտ ամորջովլիս մոսխիտուա դաբրալդատ դաղկավես, մաշին կոնտրոլիս պալտամ խիսի էրի ռիագիրեպա մուախտինը դա սակմշի սաստրապոտ պրոկուրատուրած չարտոր ուստավշի մոմխտար պակչիկիր ատոմգած ամորջովլիս մոսխիտուաս Սավարավոտո դղես գաղտեպա ծնոբելի դատախմդեպա թուարը խելիսուպլեպա էգրեց ոդեպուլ մաստքերս, չույդ մեծած է պարոլմենչի կամպանիա էշեն գեխեպա սավրեբի պավլեկ ու բլաշուլ սխտաբիան։ Իուրիդիուլ Սադաց մաստ կերիս պրինցիպիս դաներգուաս մոյիտխով են։ Ամի մարդուաս թերցմետի պարտի հածարս խելց։ Կարտոլ էկսպերտա կլուբի կախեջի օրգանիզացիիս ծավրաբի թելովշի չավիտնեն դա ադգլոբրիու մոսախլիովա Սակարտոլուշի դեմոկրատիուլի ինստիտուտաբիս գանվիտարեբազը է սավրդան։ Դա մուկտեպել էկսպերտա Արարիս, ասեղ ուտկատ ու պատրոնո, դա միսի մամա գախլավ ծխարավին թուարա Վլադիմեր Իլիասը լենինի։ Սապտխովի սիստեմի մոշլիլի է, դեմոկրատիվուլի, դեմոկրատիվուլի, եսեգի ու կուսուլարի, ասեղ ուտկատ կատաստրոպուլի, դա ես Իմպոլսուրատ մոգմայդ է, բեն առա լոգիկին անգամամ դինար։
როგორ შეუძლია უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს ოქტომბრის არჩევნებში დარეგისტრირება და მონაწილეობა. ამ ინფორმაციის გავრცელება იქნება მთავარი მიზანი აქციის, რომელიც დღეს ვენაშია დაგეგმილი. შეკრება თბილისის დროით 4:00-ზე დაიწყება. ორგანიზატორები კი საზოგადოებრივი ორგანიზაცია საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის წევრები არიან. აქციის ინიციატორები საკუთარი ორგანიზაციის ვებგვერდს წარმოადგენენ. ამ საიტზე საქართველოს ფარგლებს გარეთ მცხოვრებ ქართველებს Skype-ის საშუალებით შეუძლიათ დარეგისტრირება. დაგეგმილი ასევე ვიდეორგოლის პრეზენტაცია, სადაც არჩევნებში რეგისტრაციის წესები იქნება განმარტებული. ანალოგიური შეკრება ცოტა ხნის წინ უკვე გაიმართა უკრაინის დედაქალაქში. სოფლის პროგრამის მონიტორინგი ქობულეთში კოალიცია ქართული ოცნების წევრმა ჟურნალისტებს საკუთარი კვლევის შედეგები გააცნო. დაკვირვება მაჩვენა, რომ სამუშაოების ჯერ მხოლოდ 10%-ია შესრულებული. მუნიციპალიტეტის გამგეობაში კი ამ კითხვაზე ერთი პასუხი აქვთ. დღემდე პროექტები მხოლოდ მუშავდებოდა. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები პირობასდებენ, რომ სამუშაოები აგვისტოს ბოლოს დასრულდება. ქობულეთის მუნიციპალიტეტმა 2012 წელს სოფლის მხარდამჭერი პროგრამისთვის ცენტრალური ბიუჯეტიდან 15000 ლარამდე მიიღო. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის სულხან ოქროპირიძის მტკიცებით, პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი სამუშაოების ჯერ მხოლოდ 10%-ია შესრულებული. ჩვენ ფიქრობთ, რომ როგორც 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს, მიმდინარე წესაც ხელისუფლება ემზადება ამ აკუმულირებული თანხებით, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ფართოდ გაშალოს თავისი საქმიანობა სოფლებში, რითაც მოახდენს ამომრჩევლის მოსყიდვა გადაბირებას. პოლიტიკოსების მიერ ჩატარებული მონიტორინგის გადამოწმება ტელეკომპანია მეცხრე არხმა რამდენიმე სოფელში სცადა. პროგრამის ფარგლებში სოფელ ოქტომაში წყლის წისქვილის სარეაბილიტაციო გეგმის მიხედვით 6287 ლარია გაწერილი, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ წისქვილის ასამუშავებლად 2000 ლარი საკმარისია. სოფელში წისქვილი ჯერ არ მუშაობს. წისქვილი გაკეთეს და სკოპში მოიყვანო, ალბათ 500 ლარიდან ზევით დაჭირდება. დასაკეთებელი ბევრი რამეა შვილო. ძალიან ბევრი რამე. რა ვიცი, გინდა გზა იყოს, გინდა წისქვილი იყოს, გინდა რა ვიცი, ყოლიფერი. სოფელ კოხში პროგრამის თანახმად ცეკვის გუნდს ფორმა უნდა უყიდონ. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში ქორეოგრაფიული ანსამბლი საერთოდ არ არსებობს. ამ სოფელში პროგრამით გათვალისწინებული არც აგურის მოსაცდელია. მოსახლეობა კი სკოლის რეაბილიტაციას ითხოვს, რაც პროგრამაში არ წერია. ფორმები ძირითადად ახლა მე მასალებიდან ინფორმაცია ჯერ არ გამიგია და ის ვიცი რომ მე აქედან ბავშვები ფორმით ეგეთ მათი ნაკიდი ფორმები აქვს ბავშვებს, ზოგი სხვისი ნაკონი, ზოგი რაცხა გაჭირვებით ნაკიდი. მეცხრე არხის შეკითხვაზე 2012 წლის იანვარში დამტკიცებული გეგმის შესრულება აქამდე რატომ არ დაწყებულა, გამგებლის მოადგილე განმარტავს, რომ აქამდე მხოლოდ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობდა. პროგრამის დასრულებას კი მოსახლეობას აგვისტოს ბოლოსთვის პირდება. პროექტი მიმდინარეობს ამ ეტაპისთვისაც. მიმდინარეობაში იგულისხმება, რომ პირველი ეტაპი არის მოსახლეობასთან შეხვედრა, რაც იგულისხმება, რომ თითოეულ თემში, თითოეულ სოფელში ჩატარდა საერთო კრებები. ჭახათის თემსა და სოფელ ქობულეთში სოფლის მხარდამჭერი პროგრამის შესახებ მოსახლეობას ინფორმაცია არ აქვს. დღეს დასავლეთ საქართველოში 38-დან 40 გრადუსამდე სიცხეა მოსალოდნელი. აღმოსავლეთით კი ტემპერატურა 36-17 გრადუსი იქნება. გარემოს ეროვნული სააგენტოს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ცნობით ტემპერატურა 17 ივნისიდან დაიწევს და შედარებით აგრელდება. 23 ივნისამდე მთელი ქვეყნის მასშტაბით ნალექიანი ამინდებია მოსალოდნელი. ამ პერიოდში დასავლეთით 25, აღმოსავლეთით კი 27 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი. 11 ადამიანი დაიღუპა და 34 დაშავდა მექსიკაში ავარიის შედეგად. სამგზავრო ავტობუსი, რომლითაც სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები და მშობლები ექსკურსიაზე მიდიოდნენ, გზის სავალ ნაწილს ასწდა და საცხოვრებელ სახლს დაეჯახა. დაღუპულთა შორის არიან ბავშვებიც. გამოძიების წინასწარი ვერსიით ავარია ავტობუსის ტექნიკურმა გაუმართაობამ განაპირობა. რუსეთის ჟურნალისტთა კავშირი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას უსაფრთხოების უზრუნველყოფას მოითხოვს. ჟურნალისტები გენერალურ პროკურატურას თხოვნით მიმართავენ შეამოწმოს ინფორმაცია საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარესა და ნოვაია გაზეტას რედაქტორ შორის მომხდარი კონფლიქტის შესახებ. გაზეთის ბოლო ნომერში გამოქვეყნებულ ღია წერილში მთავარი რედაქტორი ამბობს, რომ საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარე გაზეთის რედაქტორს სერგეი სოკოლოვს სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა, რის გამოც სოკოლოვი იძულებული გახდა ქვეყნიდან წასულიყო.
Hillary Clinton-ის გაფრთხილება მოსკოვს რუსეთმა შესაძლოა ახლო აღმოსავლეთში გავლენა დაკარგოს თუ სირიის მიმართ პოლიტიკას არ შეცვლის, აცხადებს სახელმწიფო მდივანი. კლინტონი რუსეთს სირიის საკითხზე უფრო კონსტრუქციული დიპლომატიისკენ მოუწოდებს. ინდოელ კოლეგასთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე დიპლომატმა ასევე უარყო რუსეთის ბრალდება თითქოს ამერიკა სირიის ოპოზიციას იარაღით ამარაგებს. Russia says it wants peace and stability restored. It says it has no particular You are saying that Russia Russia says it wants peace and ჩვენ არაერთხელ დაჟინებით ვთხოვეთ რუსეთის ხელისუფლებას, რომ სირიასთან სამხედრო კავშირი მთლიანად შეწყვიტოს. სიტუაცია სამოქალაქო ომამდე მწვავდება და ის დროა საერთაშორისო საზოგადოებამ, მათ შორის რუსეთმა და გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა, ასაც ერთხმად მიმართონ და ძალადობის შეწყვეტა მოითხოვონ. კოფი ანანთან ერთად უნდა დაიგეგმოს პოლიტიკური გამოსავალი. ბარაკ ობამამ შიმონ პერესი საპრეზიდენტო თავისუფლების ორდენით დააჯილდოვა. უმაღლესი სამოქალაქო ჯილდო ისრაელის პრეზიდენტს ამერიკელმა კოლეგამ შვიდობისა და უსაფრთხოების დარგში დამსახურებისთვის გადასცა. პრეზიდენტმა ასევე აღნიშნა შიმონ პერესის მრავალწლიანი მეგობრული ურთიერთობა შეერთებულ შტატებთან და თქვა, რომ ეს ურთიერთობა ჯერ კიდევ ჯონ კენედის პრეზიდენტობის პერიოდიდან იწყება. შეგახსენებთ, რომ შიმონ პერესი ნობელის პრემიის ლაურეატია შვიდობის დარგში. He is a dreamer and rightly so. იგი მეოცნებია და იცის რა არ უნდა დაგვავიწყდეს არასდროს. ჩვენი თავის რწმენითა და ჩვენს გულებში გამბედაობით არც ერთი ოცნება არ არის აუხთენელი და არც ერთი ხედვა თვალმიუწვდომელი. ამიტომაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავაგრძელოთ ძიება იმ შვიდობიანი მომავლისა, რომელსაც ჩვენი შვილები იმსახურებენ. ჩემთვის დიდი პატივია დავაჯილდოვო სახელმწიფო მოღვაწე და მშვიდობისთვის მებრძოლი ეს ადამიანი, ამერიკის უმაღლესი სამოქალაქო ჯილდოთი, საპრეზიდენტო თავისუფლების მედალით. ასეთი იყო ახალი ამბები 12 საათისთვის. დაგვაულდეთ ერთმანეთ ზუსტად 3 საათზე ხვდებით. დროებით.